ახსოვთ გითხარით, რომ სიტყვები და კომუნიკაცია ახდენს გავლენას, ანუ თქვენ სუდი რაღაცა მითხარით, ამან იმოქმედა და აქედან წამოვიდა ადრენალინი, ნორადრენალინი, აგრესია, გავედი, თავს ვრტყავ კედელ. ამოცანა რა არის? თქვენ რო ჩემზე არ იმოქმედოთ, ანუ ას სიტყვებმე თუ არ იმოქმედებს, მე რეაქცია აღარ მექნება, ხო? ანუ სხვა ენაზე რომ მითხრა, თუ ვერ გავიგე რა მითხარი, არც რეაქცია არ მექნება. შეიძლება თუ არა ამ ემოციის ჩანაცვლება ძალიან მარტივად, თუმცა სადეთ, მოკლედ ნუ გააგიჟებ თქვენ უფროსებს. როცა ვიღაცა გეჩხუბა და ნერვებს გიშლის, აი წარმოიდგინე რომ ჩაიდანი ადგას თავზე და დუხს. როდის მეცადეთ და ნახავთ იმის სიტყვები თუ აგიშლით ნერვებს. ოღონდ არ გაგეცინოთ, იმიტომ რომ სულ გაგიჟდება. არაფერი აღარ მოქმედებს, რაც არ უნდა გითხრას, იმიტომ რომ რაც უფრო ყვირის მით უფრო მაგრად უხს. მე ეს მოვყევი ერთ ორგანიზაციაში და დამიდასტურეს, რომ მართლა ეგრე იყო, აი ვინც მთხოვა. მე მოვყევი მეორე ორგანიზაციაში, ოღონდ იმას თვითონ უფროსიც ესწრებოდა და ერთი ის მირეკავს, რა ქვია, მე ნუ თანამშრომელი უნდა გაცინო რა, დაგვიძახა დირექტორმა. თქვა რომ მაგარი გაბრაზებული ვარ, უნდა გეჩხუბოთ, ოღონდ ეს ჩაიდანი ჩამოხტა თავის. ვიდრე იცოდა რომ ჩაიდანს წარმოვიდა. ეს მომო. ყველა პრობლემა, რომელიც ჩემი დაკვირვებით იქნება, ეს არის ადამიანის მოგონილი, ტრაგიზმიც, პრობლემაც, ეს არის რაღაც ძალიან ცუდი სისტემა ადამიანი. თუ ამ სამყაროს რამე დაემართება, ეგ ვიცით, რომ ადამიანის ბრალია. ყველაფერი, რასაც ხედავთ, ცვლილებებს უარყოფით, სუ არის ადამიანის ჩარევი. მათ შორის ურთიერთობებშიც ადამიანები აფუჭებენ რაღაცებს. აბსოლუტურად შესაძლებელია, მართლა შესაძლებელია, ძალიან კარგად იყოს სამსახურში. შენივრად იყოს სახში, აი ყველაფერი შესაძლებელი. თუ ისწავლი შენი და საკუთარი ემოციების და სხვის ემოციების მართვას. ადვილი არ არის ეს ცნები. ერთხელ სახში ოჯახის წევრმა დააგვიანა და გაბრაზებული ვარ, ხო? აღმოჩნდა რომ სადღაც იყო და კაი დრო გაატარა. ნახე პრაგმატული აზრა. მე თუ მას ვეჩხუბები, სახში ვიქნებით ორი გაბრაზებული. რა თმინდა ორი გაბრაზებული სახში? ამიტომ ზუსტად ამის გამო ეს რეაქცია გავწიე, პირიქით უთხარი ხო კაი იყო, ხო მაგარი იყო და დავტოვე ერთი ადამიანი სახში გახარებული. რომ ეჩხუბა რას მივიღებდი? ორ გაბრაზებულ ადამიანს ერთ სივრცეში, რა ჯობია? შედეგი ხო თქვენ მეტყვით კიდე რომ დაეგვიანებინა? არა, ედ რომ მესამე დღეზე რო ვსადილობდით უთხარ რომ მეორე აღარ გააკეთო ეს წნარა. ის შევარგე, შევარჩინე და გავაკეთე. სტანდარტული ქცევა იქნება და უნდა დამეხუროთ, აა შე როგორ აკეთებ?